Ki batuno, Diana, me neutraluri vihavi am procesis mimart, kem tavari dasakvirvebeli, iqo is ro rogori proceduri chatardeboda da shetanxveba rogor moxteboda, ravi ra pirobebshi chatardeboda es archevnebi da gamarjebuli da damartsxebuli tu miaghtsevden imas, rats 2012 წლის 1 ოქტომბერს გააკეთა მიხეილ სააკაშვილმა. Ეს არის პირველი შემთხვევა, როცა დამარცხებულმა ადამიანმა გამარჯვებულს წარმატება უსურვა. Და ეხლაც ნიკა ამელიას სასარგებლოდ უნდა ვთქვა, რომ ნიკა ამელიამ იგივე გააკეთა, რაც გააკეთა 2012 წლის 1 ოქტომბერს საქართველოს მესამე პრეზიდენტმა. Მან მიულოცა გამარჯვება ლევან ხაბეიშვილს. Ეს არის მნიშვნელოვანი. Მე სხვა პოლიტიკური პარტიის წევრი ვარ. Მე ამ ბლოკს წარმოადგენ ძალაერთობაში. Მე ნეიტრალური ვიყავი. Მე რეგისტრაცია არ გამიულია, ბუნებრივია, თავისუფლებას ვერ დავიწყებდი, არც არჩევნებში მიიღია მონაწილეობა. Მე ხვდებოდი ნიკა ამელიას საარჩევნო შეხვედრების დროსაც და ხვდებოდი ლევან ხაბეიშვილსაც და წარმატებებს უსურვებდი ნებისმიერს. ჩემთვის ნებისმიერი არის მისაღები. ნებისმიერი შემთხვევაში ერთნაირად წინწავა პარტია, ან არ ვიცი საკუთარი ამოცანების შესასრულებლად. Მე ვფიქრობ, რომ აი სხვა პარტიების გასაგონად უნდა ვთქვა, დააკვირდით რა ხდება. Რა ხდება პარტიას, რომელსაც 9 წელი ვებრძოდი, პარტიას, რომელსაც 10 წელია ვაქრობთ, რადარებიდან აღარ გამოჩნდება. ნახე, როგორი შფოთიანი პროცესი, როგორი დემოკრატიული პროცესი, როგორი დუღარე პროცესი მიდის. მიძინება არ ხდება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აბა რომელი პოლიტიკური პარტია მოგწონთ, დიანა? 25 წელი წინ რომ დაარსდა და ერთი და იგივე თავმჯდომარე რო ხავს, ეს უნდა მოიწონოთ. ეს არის ცოცხალი ორგანიზმი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ნაციონალურ მოძრაობასაც ჩემი აზრით 25 წელი ერთი და იგივე თავმჯდომარე ყავს. Ჩემი დაკვირვებით. ნაციონალ მოძრაობას. ბატონ მურმან, ჩემი დაკვირვებით ასია, ლევან ხაბეიშვილის ერთ-ერთი ბოლო ინტერვიუს თუ უსმენდით, თავად აღიარებდა, რომ ის კი არის თავმჯდომარე, კი ქვია, მაგრამ თავარი ამ პარტიაში სააკაშვილია და ყველა ასე აღიარებს და ზოგადად თავმჯდომარე, იმიტომ რომ ეცვლებოდათ, რომ სააკაშვილს მთელი რიგი შეზღუდვები ჰქონდა, რომ ყოფილიყო თავმჯდომარე. Ამიტომ ამ პარტიას 25 წელი ნამდვილად ყავს, თუ რამდენი წელიაც არსებობს ერთი და იგივე თავმჯდომარე. ის არის არადი მარტო ნაციონალური მოძრაობის ლიდერი, ის ფავორიტია პოლიტიკის. პირდაპირ უნდა ვაღიაროთ. მას ელაპარაკობს ამერიკელები, მას ელაპარაკობს ჩვენი პარტნიორები, მას ელაპარაკობს ჩვენი მტრებიც. აი, გაგანია ომია უკრაინაში, იმპერიალისტური ომი რუსეთისა უკრაინის წინააღმდეგ და ზელენსკი ლაპარაკობს მიხეილ სააკაშვილზე. ახლა მურმან დუმბაძეს თუ ლაპარაკია და ლევან ხაბეიშვილის დიდი საქმე. ის არის ფავორიტი, უნდა ვაღიაროთ, უნდა შევძლოთ, უნდა გაუბედოთ, უნდა გვეყოს უნარი იმისა, რომ ვაღიაროთ, რომ არის ძლიერი. ეს თუ არ ვაღიარეთ ჩვენ, ძლიერი ვინ არის და სუსტი ვინ არის, მაშინ მუდმივ ამ იწილობიწილოში ვიქნებით. ვაღიაროთ, უნდა რომ მიხეილ სააკაშვილმა მოუგო ბიძინა ივანიშვილს. 2012 წლის 1 ოქტომბერსაც მოუგო. ეს არის პირველი შემთხვევა, როცა ადამიანი გამოვიდა რითი მოუგო? უფრო კარგად აგვიხსენით ბატონ მურმა, რომ გამარჯვებულის და დამარცხებულის შესახებ მეტი რამდენი წელია აღადგინეთ საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა? 30 წელზე მეტი გავიდა. რომელმა ხელმძღვანელმა აღიარა დამარცხება? ასლანაბაშიძემ აღიარა დამარცხება. ლიდერი არისო ასლანაბაშიძე? Care o gorgonia, lideri de favoriti are, cu misi pe partiz, misi regionisa. Halchi bgao da aslan. Arga, sot, Diana. Da sa da, kakra. Kakra. Ai Mihail Saakashvili politica și rato darcea. Rato are lideri, rato aghiare, me pirata. Imitor o man aghiara da marți chebe, zalia mișto lovania. Da procesi, roța midis, da, raga țaia ce o vitareba. Pa domnul urma, rașe, zo, mainț arvițire. Zalia în cargia, ești martlat politicuri culturi schat surati, iho izdgero, desa zavla brist rezidenția și avida. Ivanișvili, dafta saca și ulihă. Amaze upro didi, ești cu kadri, cartuli politici, istoria, sarconia, ketanhme, bitmagram. Ასევე ვერ წარმომიდგენია სხვა რა შეიძლებოდა ეკნა ადამიანს, რაღაც თანამედროვე პოლიტიკოს, რომელსაც აქვს პრეტენზია, რომ ქვეყანა უთებოდა. ჩემოდიანა, გაჭიუტებოდა, დამარცხდა და არ წავიდოდა. აი, არ დამარცხდებოდა, დააკვირდი. ბიძინა ივანიშვილი დამარცხდა 2016-ში? ბიძინა ივანიშვილს მე ხო ბათუმიდან გერწვებით ახლა. მოდი მალაპარაკე ერთი. ბიძინა ივანიშვილი იცით, რომ 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნებში ბათუმში დამარცხდა? ბათუმში სხვა ძალები მოვიდა ხელისუფლებაში. ბათუმში ჩიქოვანი კი არ უნდა იყოს ქალაქის მერი. ქალაქის მერი უნდა იყოს გიორგი კირთაძე. და საკრებულო ქოცებისა კი არ უნდა იყოს. საკრებულო უნდა იყოს კოალიციის. ასე გადაწყვიტა ბათუმელმა ამომრჩეველმა. 61% მივიღეს ჩვენ კოალიციამ, ასე ვთქვათ, ოპოზიციურმა ძალებმა ჯამურად
და მხოლოდ 29% მიიღო ქართულ მოცემამ. და რა გააკეთა ბიძინა ივალიშვილმა? მოგვიკლა ერთი კაცი, მოიწყიდა მეორე, მესამე გადააგდო და ასე შემდეგ. Და დღეს ისევ ბათუმში ისევ უფროსი არის ქართული ოცნება და ასე არ ამბობს ამომრჩეველი. Და ეს გააკეთა მიხეილ სააკაშვილმა, ამას ვამბობ. Იცით ხო არ გონიათ რომ ჩვენ 2012 წლის 1 ოქტომბერს მიხეილ სააკაშვილი 100-0 დავამარცხეთ? ასე არ არის. Ჩვენ მოუგეთ მხოლოდ 5%. 55-54% მივიღეთ ჩვენ და დანარჩენი მიიღო ნაციონალურმა მოძრაობამ. იმ 4%-ს გაგიყალბებდა, მოგპარავდა, წაგართველდა, არ აღიარებდა, რომ არ დონებოდა ის, რაც გააკეთა 2012 წლის 1 ოქტომბერს საღამოს 8:05-ზე და დღესაც გეყოლებდა მიხეილ სააკაშვილი და რას უძამდი? და არ ყოფილა, არ არის, არ არის პუტინი 22 წელია ხელისუფლებაში და არ ყოფილა ჩაუშესკუ 30 წელია ხელი არ იყო ჩაუშესკუ 30 წელი ხელისუფლებაში და ჰონეკერი არ იყო თუ არ ვიცი დღეს დედამიწაზე რამდენი წელია ბელარუსის უფროსი ის კაცი გვარიცხა სახელება რო არ მინდა. Batom Urban, opoziția și așive ambobe, rom opoziției mhares, upiratesoba, ariho, imdeni, rom saheli suplebada administrațiului resursi, daie zile de punctuze, schoașe de gigantari. Orieta storme, să-ți haroze, arceul idealului, orieta storme, să-ți Vina amas, vina bobs, vina zareco cartuli, vina bobs, vina bobs, dremandeli cartuli, odsnebada, dremandeli cartuli, odsnebis, odhmuzdati procenti, copili nacija, ras mela parakebi, aba, aba, sul, sul mase. Milion, milion, ჩვენ განსხვავება არის 350.000 ხმაში. მოგპარავდა იმ 350.000 ხმას. 350.000 ხმა იყო განსხვავება. 350-ს კი არ წაიღებდა. წაიღებდა მის ნახევარს 150.000. შეუძლია ამის გაკეთება. წაიღებდა რეგიონებში, წაიღებდა სოფლებში, წაიღებდა, მოგპარავდა, გაგაფითურებდა. 60% მივიღე. აჭარ დავალებო თვითმართველობას თავი. აჭარის უმაღლეს საბჭოში. Aciari sumagle sapcio, cum ogexene, dar are aseti organul. Aciarași. Aciari sumagle sapcio, sarcem nefio, oriata sot cels, sul moida sot hmocia ta si adamiani. A când în Asia ta si hma mi go opoziția, tam holot tot hmocia ta si hma mi go cartul moțnevam. Trez mai cartul iocneva, lideri, aciari sumagle sapcio și da isarit am quali politicuri zala, am region și. Anuc paraus. Batom Urban, anu batacsinebs, anu ar gamorchileba, anu amomchevels ar tsnobs da Mikhail Saakashvili imito darcha liderat da imito variare pirada. Amito is aris gamarjobuli, gavige rasats ambos kven. Ai amashi mougo, soret Bidzina Ivanishvili, imashi ki ar mougo, Bidzina Ivanishvili imashi ki ar mougo rom Bidzina martla tsago pir ara, imashi mougo rom aghiara damartsheba, es ari mogeba. Me aseti minda da. Zalian didi madloba Nika Melias. Nika Melias, didi madloba, meore dges gamoida, saatnakhevarshi shedegebidan gamoatskhadan tsarmatebebi usulva Levan Khabeishvilis. Akhla burtits da moedanits ari Levanis mkhares. Იყო რაღაც პრობლემები. ნახეთ, ბატონ მურმან, თქვენ ეხა სხვა მინდორზე გადამიყვანეთ. თავი რაც მინდოდა მეკითხა. თქვენ მურმან დუმბაძე ამ პარტიასთან სამომავლოდ ხედავთ თუ არა თქვენ თავს ხაბეიშვილის თავმჯდომარეობით და პარტიაში ძველი ხალხის, მე არ ვამბობ რომ ამ ხალხს არ აქვს ამ პარტიაში ყოფნის უფლება, მეტიც ეს ვანოს პარტია უფროა ვიდრე ნიკა მელიასი, წარსულით, აწყოთი ლოგიკით, დნმ-ით, ეს შეიძლება კომპლიმენტი სულაც არ არის, მაგრამ მე ასე ვხედავ. Am პარტიაში ამ ხალხით ძველების ეს ვთქვათ გავლენის გაძლიერებიდან ასე შემდეგ. თქვენ მურმან დუმბაძე ხედავთ თუ არა თქვენ სამომავლო თანამშრომლობას? კი, ჩემოდიანა, მე ვარ მათემატიკოსი, პოლიტიკოსი დღეს გავხდი. ანგარიში რაღაცა ვიცი რა გამიკეთებია, დისერტაცია დამიცვი ამ საქმეში. ნაციონალური მოძრაობის გარეშე ბიძინა ივანიშვილის დამარცხება არის შეუძლებელი. Anu scoase da naționalul imodrobit, vermarț hdeba, e șansa să vei amdeni țelii. Mașii gecole bacartului, mașii gecole bacartului, oțel ma mudmiuat, i se vor gorți ca da Ceaușescu. Cuenți gecole bacartului, i se vor gorți ca da Brăjinevi, i se vor gorți ca da Lukashenko, i se vor gorți ca da Putin, da gecole ba. Da mi tom in trâțul ma patar patar apa. Merom gaudet, hoelani, da gadmod gaudet, da gadmod gaudet, ჩემზე უფრო მეტად ძულდათ ახლა სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობა, რომ გადავდგინა ბიჭი და შეიძლება ამ ხალხთან თანამშრომლობა მერაბიშვილით, კეზერაშვილით, ამომრჩეველია ის მერაბიშვილიც. მერაბიშვილი შინაგან საქმეთა მინისტრია თუ ამომრჩეველია დღეს? მერაბიშვილი შინაგან საქმეთა მინისტრი და პრემიერი რო იყო, მაშინ არ მეშინოდა და
Am amintevali Merabishvili, rata unda mașină de. Arts mașină, ca tot, gheki trebuit, met sular mașină, arts mașină, ar mașină da mașină. Da, mea ta, ma dar ca liber, ma grab, ra ce mezlo. Quen tu ita nam șom leptkot, quen? Me ratkma unda ita nam șom, me ta nam bevar, coaliția zalaer tobașia ceuri, subiectivar, em sahure sakartulo sahelit, da bune brivia, maximul ați stilop, romes partia, ideu progadzlierdes. Am partii zgadzlierebit. Hedau bizina Ivanișului zdamar să mi-s formulas. Schmanairat arcians. Bici miual mes fa partia șiț. Basta udga bi gverdi, țalian be urs vișrome, adamianem ce uptevi. Magram 1%. Gageton, ise, ise, moi picron, șeknan, gupiro, tutmeti, oci, uzda, huti, uzda, procenti, ali partia șeknan, kibatonu, da udga bi gverdi, da, matentat, da apirem, gamardio, vas mara, arari, eu se uzda, ați lizgat, mă lovi, Mim dinare, helisuplemis, damars chemis, formula, dit coaliție bzegadis. Dar am coaliția și tu, național, mozdrauba, arți arboidget, mașini, chatvaletron, e colebat, bizina Ivanișvili, Putinis Sahit. S-a catoloșit. Tu am azi tank tebit, kibatul, mesana, hovar mașini. Dar mechi arvar, tana, hovar, meu am bopro, Mihail Saakashvili, național, mozdrauba, unda, gazlirdes. Ertana irat dava pase, bona mamula șumsat, romeli zalian momtous. Igiwe Gheorghi Mumladzes, romeli zalian momtous, zalian actiuri pironeba. Dar ce voda Nicamelia? Ahali legitimația e crema, dar igiwe la irat dava pase. Ai ce este Leon Habeishvili, igiwe, me pati, Leon Habeishvili, Nicamelia, ce arcem, me pati, ucem, mim din are proces, democratul proces. Da, proces și naționalurim o zdraobis rol, ca să gebie. Zalian Didi Madloba, Batom Urman, Madloba, Madloba, Procesul unda mi-a diota, procesul unda vețet pati, vețari am ucem.